რეალურად რა ხდება ზემომლეთაში და რო დიდან იმყოფებიან ადგილზე რუსეთის საოკუპაციო ძალების საპატრიარქოს პრესპიკერი ანდრია ჯაღმაიძე შემოგვიერთდება ეთერში და მასთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. უნდა ვთქვათ ერთი დეტალიც, რომ დეკანოზი ანდრია მლეთის ლომისას ტაძარში ირიცხება მეორე მღვდლად. მოგესალმებით, მადლობა ჩვენი სტუმარიკა. ხმაურიანია ეს თემა, პრინციპში ყველა აღელვა იმ ფაქტმა, რომ საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ ადგილზე. მაგრამ მოგვიყევით, ანუ როდის დაიწყო ეს არის ახალი პრობლემა თუ ამას საფუძველი უფრო ადრე ქონდა? მოგესალმებით, მე ნიშნულოვნად ჩავთვალე, რომ პრევენციისათვის, რომ იქ არ დაძაბულიყო სიტუაცია და რაღაცა პროვოკაციების გამო არ შექმნოდა პრობლემა ისე და ძალიან რთულ მდგომარეობაში ყოფ ტაძარს, რომლის ფუნქციონირებაც ამ პირობებში არის ძალიან რთული, ჩავთვალე საჭიროდ, რომ გამეკეთებინა განმარტებები. მე მაშინ ვცადე ინტერვიუში, რომ მოსახლეობისთვის მიემიწოდებინა სწორი ინფორმაცია. მოდელირებული ქრონიკის ავტორმა ტელევიზიამ დადგა მორიგი სცენა და ლომისის ტაძარი, რომელიც არის გორის რაიონში, სოფელ კირბანში, ეს აურია მლეთის ტაძართან. რა მოხდა იმ ტაძარში, გორის რაიონში? გორის რაიონში ეს ტაძარი მოხვედრილი არის საოკუპაციო ზონაში. ამიტომ იქ შესვლა ზოგადად შეუძლებელი არის. მეუფე ანდრიას მცდელობით შესაძლებელი იყო რაღაცა პერიოდის განმავლობაში, რომ იქ შესულიყო სასულიერო პირი, მრევლი და დღესასწაულები იქ ეზეიმა მსახურება ჩატარებულიყო ქართულად. მაგრამ შემდგომში მოხდა რაღაც იქ, რის გამოც აიჭედა ლომისის ტაძრის კარი, რომელიც არის სოფელ კირბანში. და სიუჟეტში ჩვენ ნახეთ, მოსახლეობა ამბობს, რომ ვერ შევდივართ ლომისის ტაძარში და შემდგომ თხრობა გადმოდის უკვე მლეთის ლომისის ტაძარზე და მოსახლეობა დარჩა გაუგებრობაში, რომელიც ტაძარია. ანუ მაგრამ ეს რო განუმარტოთ, არის ორი ტაძარი, ორივე სარწმინდა გიორგის სახელობის, ოღონდ ერთი არის გორის მიმდებარე სოფელ კირბალში და მეორე არის მლეთაში. დიახ, მეორე არის მლეთაში. და რაც შეეხება მლეთას, 15 წლის განმავლობაში იმდენად რამდენადაც ეს ბაზა, სამხედრო ბაზა არის ახლოს, ამოდიან რუსი სამხედროები და აი ამ საოკუპაციო ზოლის გასწვრივ ახდენენ პატრულირებას. ეს არ არის ახალი ამბავი. ტაძრის შუა ნაწილზე გადის ეს საოკუპაციო ზონა და დამხმარე ნაგებობა, სადაც ცხოვრობს ბერი, არის მოქცეული უკვე იქითა მხარეს. ხელის განმავლობაში ღვთისმსახურებას, მრევლის მისვლას ტაძარში ხელი ეშლებოდა, რამე პრობლემები იყო თუ მშვიდად მიმდინარეობს პროცესი? არა, ხელი შეშლა არ ყოფილა. ჩვენ აქ სხვა რამ გვაქვს პრობლემა. ნახეთ, არსებობს პატრიოტიზმი და არსებობს თრუ პატრიოტიზმი. მთელი ანატომია იმ დღეს მომხდარი ამბის მდგომარეობის შემდეგში, რომ ხალხი შეიყვანა შეცდომაში, რომ თითქოს მლეთის წმინდა გიორგის ტაძარს აქვს პრობლემა და დაკეტილი არის ის, დაგვიჭედეს რუსებმა, მიეყოლეს ამას კადრები, რომელიც შეიძლება კვირაში ერთხელ გადავიღოთ, იმიტომ რომ იქ ამოდიან რეალურად რუსი სამხედროები. სხვა ზონებში იგივენაირ მდგომარეობა, სადაც არის, იქ ხალხს იტაცებენ. რაც გვცმენია ფაქტები, სწორედ ამ ზონებიდან არის მოტაცებული. აი ამ საოკუპაციო ხაზის ახლომახლო, როდესაც ხდება ხოლმე ასეთი შემთხვევები. აქ ასეთი რამე არ ხდება. 15 წლის განმავლობაში ვინარჩუნებთ ამ მდგომარეობას. იქ ღია ტაძარი და ადის მომლოცველი, იქ შეუფერხებლად მიმდინარეობს მსახურება. როდესაც ამის შესახებ განმარტება გავაკეთე, ამას მოყვა საშინელი რეაქცია და მეც და ჩემთან ერთად იქ ლომისის ტაძარში, ვინც არის წინამძღვარი მამა დავითი და ზევით ქედზე ვინც არის მარტო ცხოვრები ბერი, რომლის იმედადაც არის დატოვებული ის ტაძარი, რომ არ დაიხუროს, ფაქტიურად გამოგვაცხადეს ქვეყნის წრება და მაშინ თუ ვამბობდი, რომ იქნებ უნებლიეთ შეეშალათ მეთქი, დღეს შემილია ვთქვა, რომ ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია იმისათვის, რომ იქ მომხდარიყო რაიმე დაძაბულობა. ასაფრთხეს ხედავთ თქვენ, ეს არის საინტერესო. ერთია შეურაცხყოფა, ეს ცხადია, მიუღებელია, მაგრამ რადგან ვამბობთ, რომ ეს არის პროვოკაცია, აქ გარკვეულ შედეგებზე უნდა იყოს გათვლილი ეს პროვოკაცია. ნახეთ, რა ხდება კირბალში.
მოსახლეობას აღარ აქვს შეხება სამხედროებთან იმ ზონაში, ხაზის იგინთ არ უშვებენ უბრალოდ. აქ არის ყოველდღიური საშიშროება, რომ მოსახლეობა შეხვდეს აი ამ ჯგუფს, რომელიც შეიარაღებულია და რომელიც ამოდის და პატრულირებას ახდენს იმ ზოლზე სწორედ. ამიტომ მან ჩვენი ხალხი არის ემოციური, არის ფიცხი და შესაძლოა შეცდომაში შესულმა ადამიანმა იქ გაართულოს სიტუაცია. ჩვენ ამ ბერს ვაცხოვრებთ დამხმარე ნაგებობაში, რომელიც არის ზოლს იქით. ეგეთ შემთხვევებში ხალხი მიყავთ. ჩვენ ვინარჩუნებთ ამ მდგომარეობას და აქ ახლა ამისი შერყევა, როცა ბეწვზე კიდია ეს მშვიდობიანი მდგომარეობა, მიგვაჩნია, რომ არის ძალიან დიდი დანაშაული. მაგრამ ეხლა მით უმეტეს, როდესაც ეს ხდება იმ ძალის მხრიდან, რომელიც ზოგადად შემჩნეული არის ეკლესიის მიმართ, სარწმუნოების მიმართ, შეურაცხყოფელ განცხადებებში, მთელი რიგი კამპანიები ტარდებოდა თქვენს წინააღმდეგ, ეს ვიცით, ხო? და ზოგადად აი როგორ შეაფასებდით მათ ქცევას და მათი ქცევის შედეგებს, აი სწორედ ეკლესიის. ნახეთ როგორი სიტუაცია, ესე იგი, მოდი თქვათ, ვიღაცისთვის პატრიოტიზმი ერთი რამ არის, სხვისთვის სხვა რამ არის. პერფორმანსია ვიღაცისთვის პატრიოტიზმი და სხვისთვის არის უჩუმრად შრომა. რასაც რისი მაგალითიც ახლა მე მომყავს. 15 წელია ჩვენ ამ მდგომარეობას ვინარჩუნებ და ახლა გაიგო ამ ხალხმა რა პირობებში გვიწევს იქ ყოფნა. ეს რუსი სამხედროები თუ ამოდიან იქ, ჩვენი ბრალია ვინ დაგვაყენა იქ ეს რუსი სამხედროები და ვინ ჩააბარა ახალგორის რაიონი მათ. თქვენ შეგიძლიათ აჩვენოთ ლომისის ქედიდან გადაღებული კადრები, რამდენად ახლოს არის რუსული ბაზა. იქვია რუსული ბაზა. და ცხოვრობთ აი ამ პირობებში და ჩემი როგორც ლომისის ტაძრის მღვდელმსახურის უპირველეს მოვალეობად მიმაჩნია, დიახ, აი ეს არის მაყურებელი ხედავს. დიახ, აი ეს არის ლომისის ქედიდან პირდაპირ კელიის გვერდიდან გადაღებული, ეს არის რუსული ბაზა. იქიდან 1 საათში ფეხით შეუძლიათ ამოვიდნენ სამხედროები. და აი ეს ჩუმად ყოველგვარი პერფორმანსების და თავმოწონების გარეშე ვინარჩუნებთ იმ ადგილაზე ქართულ წირვა-ლოცვას, რომელიც დაკარგეს 2008 წელს. მე მაშინ განცხადება რო გავაკეთე, ცოტა რაღაც მორიდებულად გავაკეთე განცხადება და არ ვახსენე, არ შევახსენე მათ ვინ დაკარგა ეს ტერიტორიები და ვისი ბრალია იქ, რომ რუსი სამხედროები ამოდიან. ამათ ისე შეატრიალეს, რომ თითქოს იქ რო ცხოვრობს ბერი, იმის ბრალია, რომ ესე იგი რუსები იქ ამოდიან. და მე მინდა მთელი რიგი მაგალითები მოგიყვანოთ. პერევიდან თუ გახსოვთ 2008 წელს რუსი სამხედრო ნაწილის გასვლა, მაშინ პატრიარქის უშუალო ჩართულობით რუსმა სამხედრო ნაწილმა დატოვა პერევი. მერე მოხდა პროვოკაციული განცხადებები რაღაცა ნიშნისმოგებით, რაღაცა პოლიტიკოსების მხრიდან, მაშინდელი ხელმძღვანელობის მხრიდან და მეორე დღეს შემოვიდა ისევ და დაიკავეს პერევი და დღესაც არის ოკუპირებული პერევი. მოგვიანებით მეუფე ანდრია ახერხებს, რომ სოფელ კირბალში აძვი სოფელი და ქერეში, აი აქ ოკუპაციის ზონაში, რომ შესაძლებელი ყოფილიყო შესვლა და მსახურება. იქაც მოხდა რაღაცა პროვოკაცია და იქაც დაგვიკეტეთ შესასვლელი. ეხლა დღეს რას გულისხმობთ? აი უნდა ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ნახეთ, თქვენ როდესაც განცხადება გააკეთეთ, პირდაპირ ითქვა, რომ დროშის ფრიალს გაძალავს საპატრიარქო, იმიტომ რომ პირდაპირ კოლაბორაციაშია რუსეთთან. ეცეთ რას ეს იყო მთავარი ბრალდება. ესეთ რამეს ვიტყვი, რომ როდესაც იყო დროშის აფრიალების საჭიროება და დრო, მაშინ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობა წითელ ხიდთან იდგა, მიატოვა ჯარი იქაც და დახუთახოცილი ჯარისკაცები ჩვენი და დაჭრილი ჯარისკაცები ჩვენ გამოვიყვანეთ იქიდან. მე თავად ვიყავი შესული 2008 წლის აგვისტოში ჯარისკაცების გამოსაყვანად შინდისში და უნდა კონდეს ადამიანს შინდისი, რომ მისი მიტოვებული ჯარისკაცები მე რო გამომყავს, მე არ მეძახოს კოლაბორაციონისტი. ამა მაყურებელს აქვს შესაძლებლობა რომ ნახოს ეს კადრები, მათ შორის თქვენი იქ ჩასვლის კადრები. დიახ, ეს ის კადრები არის 2008 წელს, мама საბა, мама ნეოფიტე და მე ვიყავით შესულები, აი ეს ხუთი დაჭრილი ჯარისკაცი შინდისი და რო გამოვიყვანეთ, ერთად ვიყავით იქ შესულები. ჩვენ გვისმეს ბრევი. კიდევ მინდა გავაგრძელო, ხო? არ დამისრულებია, ნახეთ, ეხლა ჩვენ დღეის მონაცემებით მოხერხებული გვაქვს და იქ ჯერ ერთი უნდა ვთქვა აუცილებლად რომ მეოფე ისაია
წლების განმავლობაში არ გამოსულა ახალგორის რაიონიდან და იქ პატრონობდა ტაძარსაც და მოსახლეობასაც. დღესაც არის იქ სასულიერო პირი. ანუ ეს არის იგივე ზონა, სადაც არის ლომისის ტაძრის აი ეს ნაწილი, ლომისის კომპლექსის აი ეს ნაწილი, იგივე ზონა არის, სადაც არის ეს არქიმანდრიტი იღუმენი იოანე ში გაიამ ახალგორის ზონაში. და როგორ სურთ რომ მოექცნენ ჯარისკაცები, რუსი ჯარისკაცები ამ ჩვენს სასულიერო პირებს? აღშფოთებულები იყვნენ, რომ როგორ თქვა ეს სასულიერო პირებო, აბრო წესიერად გვექცევიან. როგორ უნდათ მათ რომ მოექცნენ ესენი? ანუ უნდათ რომ, რადგან რუსი ჯარისკაცი არის, აუცილებლად გაიტაცონ და როგორ სხვას ექცევიან, ისე მოექცნენ? და თუ ესე არ ხდება, ესე იგი დაიქცა ქვეყანა, ცუდად არის საქმე, ესე იგი. სიტუაციის გამწვავების შემთხვევაში საფრთხე არის, რომ რელს წვდომა აღარ ექნება ტაძარზე და იქ მსახურება აღარ, აი ესე თუ იმ პერსპექტივას ხედავთ. ღმერთმა დაგვიფაროს, მე უბრალოდ შემომდიოდა ზარები იქ. ადგილობრივი მოსახლეობა ძალიან ყურადღებით არის ამ ყველაფრისადმი და იყო აღშფოთებული ეს ხალხი და იყო დაძაბულობა, იმიტომ რომ მეც ვერ გავიგე სიუჟეტიდან, რომელ ტაძარზე ლაპარაკობდნენ. სულ არ ვიცოდი, რომ კირბალში მდებარე ტაძარს რომის სახელობის იყო ეს ტაძარი. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს იყო დაძაბულობის საბაბი და საფუძველი. ზოგადად რო ვისაუბროთ, ანუ თქვენ ნაწილობრივ უკვე ახსენეთ, რა მდგომარეობა არის საოკუპაციო ზოლს მიღმა მდებარე ტაძრებში და რამდენად არის შესაძლებელი იქ წირვალოცვის აღსრულება, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ლეთაში წმინდა გიორგის ტაძარი არის პირდაპირ საოკუპაციო ზოლზე. ახსენეთ აძვი, კირბალი, სადაც კარები აჭედეს ტაძრის, ანუ სხვაგან სად ხდება წირვალოცვის ჩატარება ამჟამად, ისე რომ შედიოდნენ ქართველი და მსახურები. მე ზუსტად დანარჩენს ვერ ჩამოგიფილთ, ალბათ ამაზე ამის შესახებ მეუფე ანდრია უკეთესად იწყოთ. დაუბრუნდეთ კირბალს. კირბალის, წარმოიდგინეთ, კირბალის მონასტერში, თუ ტაძარში მეუფე ანდრიას მეცადინეობით მოხერხდა, რომ დღესასწაულებზე შევდიოდით. და ვიღაცა იქ შედის და რა თქმა უნდა მეუფე ანდრიას არ აყენებს საქმის კურსში, რომ ეკითხა, ვთქვათ, რა მოყვება ამას მერე და აღმართა დროშა. და რა მოხდა მერე? დროშა რამდენი ხანი იქნება იქ? 1 საათის მერე არც დროშაა და კარებიც აჭედილი არის. სხვათა შორის მეუფე ანდრიასთან საუბარში იქვე მყოფმა ევრო დამკვირვებლებმა თქვეს, რომ ეს იყო წინ დაუხედავი ნაბიჯი. თუ უფრო მძაფრად არ თქვეს კიდე. ასე რომ, როდესაც არ გაქვს გეგმა, რომ საპასუხო ნაბიჯის მერე რას აკეთებ, ეს პატრიოტიზმი არ არის სრულყოფილი პატრიოტიზმი. პერფორმანსი გეტყვით, ძალიან სამარცხინო ფაქტს გავიხსენებ, როდესაც გირჩმა მოაწყო პერფორმანსი აი ამ საოკუპაციო ზოლთან, აი ეს რაღაცა ყველამ ვიცით ჩვენ რა სურათიც იყო იქ, ფონზე ფრიალებს ქართული დროშები. აი ქართული დროშები ჩავიდნენ და გადაიღეს აი ეს ფოტოები. კარგია, პატრიოტიზმია ეს. პროვოკაციის მსურველთა გეგმები და მიზნები რომ გვერდით გადავდოთ, ჩვენ გვისმეს მრევლი, რომელიც განიცდის მდგომარეობას, განიცდის რუსის სამხედროების სიახლოვეს ჩვენ ტაძრებთან, რუსული ბაზის არსებობას ჩვენს მიწაზე. რას ეტყოდით მათ, ვინც ემოციურად რეაგირებს ამ ყველაფერზე და აქვს სურვილი, რომ რაღაც გააკეთოს? რა არის სწორი ქცევა ამ სიტუაციაში? მე მესმის, რომ ძალიან ძნელია დღეს მოისმინო და თქვა, რომ თქვათ რუსეთის მხარე კარგად იქცევა. მაგრამ ეს არის შემთხვევა, რომლის გავრცობა სხვა ადგილებზე არ ხდება. ეს არის კონკრეტულად ის ადგილი, კონკრეტულად ის შემთხვევა და კონკრეტულად ის ზონა, სადაც ამისი მოხერხებით ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ ტაძარი არ იყოს დახურული. ამიტომ ადამიანი, რომელიც 15 წლის განმავლობაში იქ მსახურობს და შენთვის აკეთებს იმას, რომ შენ ტაძარი არ დაკარგო, იმის მოღალატედ გამოცხადება არის ძალიან მძიმე საყურებელი და დიდი შეცდომა. და ყველაზე მძიმე ალბათ ეს არის, როდესაც უყურებ და ადამიანი არის შეცდომაში და მისი აზროვნების ფორმა
თავის თავსვებნებს და ჩვენ ყველას გვნებს. დიდი მადლობა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზე ანდრია ჯაღმაიძე იყო ჩვენი სტუმარი.